რადიო უცნობი წარმოგიდგენთ ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. აი მაგას დაინახავთ რა. რომ ისევ ნაციონალები დაბრუნდებიან რა. შენ რა გეშველება მერე მანამდე უკვე ბიძინისტი იქნები. არა მე რა უნდა მეშველოს, მე არასდროს არაფერი არ მეშველება აწი, მაგრამ შენ მანამდე იქნები ბიძინისტი უკვე სანამ ეგენი დაბრუნდებიან. აუ მეტი არ არის ჩემი მტერი, მე ბიძინისტი არ გავხდე რა. აი რა უნდა მოხდეს სოსო რომ მიხვდე რომ რაღაცაში მართლა არ ყოფილა და ცუდად იქცეოდი. თურმე საქმე არ იყო ის. მე გავხდები ნეიტრალური, ხმას არ ამოვიღებ არავის წინააღმდეგ, თუ 100,000 დოლარს ვაჩუქებს ბიძინა. აჰა, გასაგებია, კარგად იყავი რა. ეხა ამას მართლა რო აჩუქოს, მართლა თავს მოვიკლებ. ყოველ სამუშაო დღეს საღამოს 6-დან 7 საათამდე რადიო უცნობის ეთერში ჭიჭიკო და ბიჭიკოს შოუ. ხოლო კვირას მთელი დღის განმავლობაში მოისმენთ გასული კვირის საუკეთესო მომენტებს.